18 მაისის მდგომარეობით სოფლიოში სულ არის 12 ქვეყანა, სადაც ამ დრომდე COVID-19-ის არც ერთი შემთხვევა არ ფიქსირდება. სიაში შემავალი ქვეყნების ნაწილში შესაძლოა ვირუსი, როგორც ბევრჯერ მithkoms, გავრცელებულია, მაგრამ ამას ოფიციალურად არ აღიარებენ. სავარაუდოდ ასეთი არის ჩრდილოეთ კორეაც, რომელიც ჩამონათვალში ყველაზე ხალხმრავალი ქვეყანა არის. სიაში მეორე ყველაზე ხალხმრავალი ქვეყანა თურქმენეთია, რომელიც ასევე არ გამოირჩევა რაიმე განსაკუთრებული სიღიავით, დახურული ქვეყანაა ცალსახად და რაც შეეხება სიის სხვა წევრებს, ისინი ძირითადად წყნარი ოკეანის მიკროსახელმწიფოებია. ქვეყნები, სადაც ოფიციალურად დადასტურებული შემთხვევები ნულს არ გასცდენია. ესე გამოიყურება ჩრდილოეთ კორეა თავისი 25 მილიონი 778 მილიონი მოსახლეობით, თურქმენეთი 6 მილიონზე მეტი მოსახლე, სოლომონის კუნძულები, ვანუატუ, სამოა, კარიბატი, ჩემო ბატონო, და ამას მოყვება უკვე შემდგომ მიკრონეზია, ტონგა, მარშალის კუნძულები, პალაუ და ტუვალუ. ანუ ეს არის ჯამში ის 12 სახელმწიფო, რომელმაც ჯიუტად არ დააფიქსირა COVID-19-ის არსებობა მათთან. ჯამში კი მსოფლიოში ინფიცირების უკვე 4.800.000-ზე მეტი შემთხვევა არის აღრიცხული. აქედან გამოჯანმრთელებულთა რაოდენობა სწრაფად მატულობს, თითქმის 1.800.000 მიაღწია. გარდაცვლილთა რაოდენობა 319.000-ია. 319.000 უკვე აღემატება. გუშინ გითხარით, რომ ეს მონაცემები მუდმივად იცვლება და ცხადია ნელ-ნელა ამასობაში კომპანიებიც მაჩვენებლებს თავისას აქვეყნებენ და ძალიან ბევრი უცნაური და სხვა შოკის მომგვრელი ფაქტებიც აღმოვაჩინეთ ამასობაში. HSBC-მ მხოლოდ ერთ დღეში ოქროს ბაზარზე ქაოსის გამო დაახლოებით 200 მილიონი დაკარგა. ეს იყო მარტში, როდესაც არეულობამ ოქროს ბაზარზე ფასების დრამატული ცვლილება გამოიწვია. ამის შესახებ აღნიშნულია ბანკის ფინანსურ დოკუმენტებში. ნიუ-იორკის და ლონდონის ბირჟებზე ოქროს ფიუჩერსების ფასი დაახლოებით $60 შეიცვალა, რაც ბოლო 4 ათწლეულის განმავლობაში ყველაზე დიდი ცვლილებაა. აღნიშნულმა მოვლენამ ბანკებს სერიოზული დარტყმა მიაყენა იმ ბანკებს განსაკუთრებით, რომლებიც აქტიურად ვაჭრობენ, ეგრეთ წოდებულ exchange for physicality. ეს არის მექანიზმი, რომლითაც ტრეიდერები პოზიციებს ცვლიან ნიუ-იორკისა და ლონდონის ბირჟებზე, თუმცა ბოლო კვირის განმავლობაში ვითარება შედარებით არის დასტაბილურებული, მაგრამ ოქროს ფასი მაინც მზარდია. იგი 8 წლიან მაქსიმუმზეა, იზრდება ნავთობის ფასიც ნელ-ნელა და იკვეთება ჯგუფები და ქვეყნები, რომლებიც ამით, ასე ვთქვათ, ყველაზე მეტად იხეირეს იმ პერიოდში, ვიდრე ელოდნენ, როდის ამოიქოქება ჩინეთი. ნუ ხა ამასთან პირდაპირ კავშირში არ არის, მაგრამ ალიბაბას დამფუძნებელი ჩინელი მილიარდერი ჯეკ მა, რომელიც აღარ არის უკვე ჩინეთის ყველაზე მდიდარი ადამიანი. იგი იყო იაპონური კონგლომერატის SoftBank-ის საბჭოს წევრი, რომელსაც ტოვებს. აღსანიშნავია, რომ ალიბაბას ერთ-ერთი ყველაზე პირველი ინვესტორი, სხვათა შორის თავის დროზე სწორედ SoftBank-ი გახლდათ და ამასთან SoftBank-ის ცნობილი ხელმძღვანელი მასაიოში სონი ალიბაბას საბჭოს წევრი გახლავთ, ეს როტაციაში არიან და მისი ქონებაც არ უჩიბის 22 მილიარდს აღემატება. ის 22 მილიარდს რაც აღემატება 600 მილიონია, რომელიც თითქმის 2 მილიარდი ლარია. რაც შეეხება 55 წლის ჯეკმას, მისი ქონება ბოლო მონაცემებით 41 მილიარდ 800 მილიონია. ჯეკმამ გასულ წელს ალიბაბას თავმჯდომარის პოსტის დატოვა, გადაერთო საქველმოქმედო საქმიანობაში აქტიურად, თუმცა კომპანიის საბჭოს წევრის სტატუსს კვლავ ინარჩუნებს. აი SoftBank-ის საბჭოს კი ჯეკმა 25 ივნისს ოფიციალურად დატოვებს და მიზეზი SoftBank-ის სრულიად კატასტროფული შედეგებია. 2019 წელს ის რამდენიმე მილიარდს ითვლის, 13 მილიარდ დოლარზეა საუბარი. და იაპონიაში ფინანსური წელი მარტის ბოლოს ჯამდება და ხოლო აი ძირითადი საინვესტიციო ფონდის Vision ფონდის ზარალი SoftBank-ში მთავარი ინვესტორისა 18 მილიარდი დოლარი ფიქსირდება ფინანსური ანგარიშგების მიხედვით. შთაგონებულმა მე პირადად ყოველ შემთხვევაში ბუკა პეტრიაშვილის მორიგი საორშაბათე ბლოგით Forbes-ზე ავდექი და მივაშურე მეც მოусვენა საუდელებს, რომელთაც არც რესურსი, გამჭრიახობა ან ცოდნა აკლიათ არსებულ ვითარებაში ისარგებლონ და მაქსიმალური ხეირი ნახონ, ჩემო ბატონო. სხვათა შორის ეს ხეირი საუდელებმა ერთიჯერი უკვე OPEC+-ის ჩაშლილი ფორმატების ფონზე ნახეს, როცა 4 უმსხვილეს ევროპულ ენერგოკომპანიაში იყიდეს აქციები და ამაში მაქსიმუმ მილიარდი დოლარი დააბანდეს. მილიარდი დოლარი ჩვენთვის კი არის სახელმწიფო ბიუჯეტის მეხუთედი დაახლოებით ლარში, მაგრამ მათთვის ეს დამერწმუნეთ საწარმოადგენს დიდ თანხას.
არც ამაზე გაჩერდნენ და მორიგი შენაძენი დაანონსეს და მერე შეისყიდეს კიდევაც საუდის არაბეთის ეროვნულმა ფონდმა, სუვერენულმა ფონდმა მემაპატიეთ, ნახეთ, ბოინგის, სითის, დისნეის აქციებს დაერია და შეიძინა. როგორც ბლუმბერგი წერს, ოფიციალური დოკუმენტებით ირკვევა, რომ საკმაოდ ბევრი მილიარდი დოლარი დაიხარჯა სუვერენული ფონდისგან მარტო მიმდინარე წელს საფონდო ბირჟებზე. საუბარია 320 მილიარდის მოცულობის საჯარო საინვესტიციო ფონდზე, რომელმაც 5 წლის წინ ჰოლდინგური კომპანია იყო შიდა ბიზნესების საკითხებში. და აცხადებს, რომ აი მაგალითად მარტო ეს სუვერენული ფონდი, რომელიც მთლიანად კონტროლდება საუდელი პრინცის და სამეფოს სხვა შეიხების მიერ, მარტო BP-ში ფლობს 827 მილიონ 800,000 აქციებს. ბოინგში 713 მილიონის აქციებს. Citigroup-ში და Facebook-ში 9 მილიარდს აღემატება 522 მილიონის ფარგლებში არის მათი კონტრიბუცია. კონტრიბუცია რა, მეწილეები არიან აქციების სახით და ფონდი ეძებს ნებისმიერ შესაძლებლობას, რაც კრიზისის მიერ გამოწვეული ეკონომიკური პრობლემებიდან გამომდინარეობს, ამაზე ამ ფონდის მმართველი უკვე იასირ რუმიანი, ასეთი ბატონი არსებობს, რომელმაც ფონდის ხელმძღვანელობს მან ჯერ კიდევ აპრილში განაცხადა. სცენის მიღმა კორონავირუსის ეპიდემიამ ცხადია შეაფერხა ვაჭრობა და წლის განმავლობაში აქციების ფასი ყველაზე დაბალ ნიშნულზე დაიყვანა, მაგრამ სუვერენულ ფონდს საუდებისას ცალსახად გადაწყვეტილი ჰქონდა პორტფელის გაზრდა და აცხადებენ კიდე ჩვენ აქტიურად ვეძებთ სტრატეგიულ შესაძლებლობებს როგორც საუდის არაბეთში, ასევე გლობალურად. რომელთაც აქვს ძლიერი პოტენციალი მნიშვნელოვანი გრძელვადიანი მოგების გენერირებისა, რაც საუდის არაბეთის მოსახლეობას კიდევ უფრო მეტ სარგებელს მოუტანს და ქვეყნის ეკონომიკურ ზრდას გამოიწვევს. აი ეს ამოვიკითხეთ ფონდის ოფიციალურ განცხადებაში. და აღსანიშნავია ასევე, რომ საუდის არაბეთის სუვერენულ ფონდს 514 მილიონის ინვესტიცია არც ეს მინდა რომ გამოგჩეთ Marriott International-ის ქსელშიც აქვს ჩადებული და კიდევ უამრავ სხვა კომპანიაში, მათ შორის ნუ აგითხრათ. კანადური ენერგოკომპანია Suncor, Royal Dutch Shell-ზე გითხარით, Total-ზე და Eni-ზე. ფონდმა ასევე 78 მილიონ 400,000 მილიონის აქციები არც მეტი და ნაკლები თავად Warren Buffett-ის Berkshire Hathaway-შიც იყიდა. არაბეთის სუვერენული ფონდის მანდატი 2015 წელს ცხადია გაიზარდა და ეს უკავშირდება ყველაფერი პრინც მუჰამედ ბინ სალმანს და სწორედ მასთან არის დაკავშირებული, რათა ფონდს საერთაშორისო ინვესტიციები განეხორციელებინა ერთი მთავარი მიზნით. ახალგაზრდა, რაღა ახალგაზრდა უკვე პრინც ქვეყნის ეკონომიკური დივერსიფიკაცია და აი მოდელი შეცვლა მაქსიმალურად ჰქონდა ჩადებული გულში და 2015 წლიდან ვინძლო ეს ყველაფერი საკმაოდ წარმატებითაც მოახერხა. ცოტაც აზიისკენ გადავინაცვლოთ ინდოელი მილიარდერი მაკეშ ამბანი, მას იცნობთ უკვე ჩვენგან, იმიტომ რომ ბევრჯერ და ხშირად შემოგვითავაზებია მასთან დაკავშირებული ამბები, ის აზიის უმდიდრესი ადამიანია. თავის კომპანია Jio Platforms-ისთვის იგი არჩევდება და რიგით მეოთხე მსხვილ გარიგებას აწარმოებს მხოლოდ ბოლო რამდენიმე კვირის განმავლობაში. და ცნობილი გახდა, რომ ამჯერად ციფრული სერვისების კომპანია Jio Platforms-ის პროცენტ ნახევრიან თითქმის წილს ამერიკული კომპანია General Atlantic-ი 870 მილიონად ყიდულობს. და აღსანიშნავია, რომ Jio-ს მსხვილი გარიგებები ჯერ კიდევ 22 აპრილს დაიწყო, როდესაც სოციალური ქსელების გიგანტმა Facebook-მა ინდურ კომპანიაში დაახლოებით 10%-იანი წილი 5 მილიარდ 700 მილიონ დოლარად შეიძინა, ამას მოყვა 4 მაისს კალიფორნიული კომპანია Silver Lake Partners-ის საინვესტიციო მიმართულება 1%-იანი წილის ყიდვა Jio-ში და ამაში 758 მილიონი გადაახდევინა, ხოლო დაახლოებით 1 კვირის წინ ამერიკულმა ტექნოლოგიურმა ფონდმა Vista Equity Partners-მა განაცხადა, რომ ინდურ კონგლომერატში მილიარდ ნახევარს გადაიხდის და ამისთვის 2.3%-ს მიისაკუთრებს. ამგვარად, მაკეშ ამბანიმ, რომლის ქონებაც 53 მილიარდს, თითქმის 54 მილიარდს უახლოვდება, ბოლო ერთ თვეში Jio-ს აი ამ აქციების გადაყიდვით 8 მილიარდ 800 მილიონი დოლარის ოდენობის ქონების დამატებით დაგროვება შეძლო, მხოლოდ აქციების 15%-ის გაყიდვის შემდეგ და მაკეშ ამბანი, რომელიც Reliance Jio-ს Infocom Limited-ის დამფუძნებელი და მმართველი დირექტორი გახლავთ, ის ამბობს, რომ სასიამოვნოდ აღელვებულია ბოლო პერიოდში გარიგებით და
ამ იმით რომ General Electric-ი მისი რიგით მეოთხე პარტნიორი ხდება, ამბანის ვაჟიც ბევრს აქტიურობს აკაში. იგი ჯაიოს პლატფორმებში შემოვალი Reliance ჯაიო ინფოკომის დირექტორია და ის აღნიშნავს, რომ ახალი ინვესტიცია კომპანიის ახალგაზრდა გუნდს უფრო მეტ ენერგიას მიანიჭებს და მოტივაციას, რომ მიაღწიონ უფრო ამბიციურ მიზნებს. წარმომიდგენია 4 კვირაში 15% აქციებისაც რომ შეელევი და 8 მილიარდ 800 მილიონს რომ მოიზიდაო და ეს შენი ქვეყნის ბიუჯეტის თითქმის 2 წლიანია, თითქმის 2 წელი მოცულობით არის საქართველოს სახელმწიფო ბიუჯეტის ტოლი. წარმომიდგენია რა მოტივაცია იქნებოდა ნებისმიერი ასაკის თუ თაობის წარმომადგენელს ახალგაზრდა იქნება თუ დიდი. კაი, გადავიდეთ შემდეგ თემაზე. გლობალურ ეკონომიკას უფრო დიდი ხანი დასჭირდება იმისთვის, რომ შოკიდან გამოვიდეს. ვიდრე ეს თავდაპირველად იყო ნავარაუდევი, არც მეტი და ნაკლები ამას კატარინა უკაცრავად კატარინაზე ჩემი ბიარდის უსაყვარლესი ადამიანიდან გამომდინარე. ამის შესახებ სავალუტო ფონდის ხელმძღვანელი ქალბატონი კრისტალინა გიორგიევა გახლავთ ეს. მისი თქმით ფონდი აპირებს გადახედოს პროგნოზებს, თუმცა დეტალებზე არ უსაუბრია. როიტერსთან საუბარში გიორგიევა აცხადებს, რომ მონაცემები, რაც მათ მსოფლიოს სხვადასხვა ქვეყნებიდან მიიღეთ, იყო იმაზე უარესი ვიდრე ელოდნენ. ეს კი ნიშნავს, რომ უფრო დიდი დრო დაგვჭირდებაო კრიზისიდან გამოსასვლელად. აი ამას აღნიშნავს IMF-ის დირექტორი. საერთაშორისო სავალუტო ფონდის მსოფლიო პროგნოზებს ივნისში გამოაქვეყნებს. მსოფლიო პროგნოზები დიდი შვიდეულის ფინანსთა მინისტრების მთავარი განხილვის საკითხი იქნება დღეს დაგეგმილ ონლაინ შეხვედრაზეც. თორსტების გუშინ იყო. გიორგიევას თქმით, ფონდი ფოკუსირებული იყო იმ რისკებზე, როგორიც არის ვალების მაღალი დონე, გაზრდილი დეფიციტები, უმუშევრობა, გაკოტრებები, სიღარიბის დონე და უთანასწორობის და თუმცა ქალბატონი კრისტალინა ამბობს, რომ კრიზისმა ასევე საკმაოდ სწრაფი ტემპით მისცა განვითარება ციფრულ ეკონომიკას. მინდა აღვნიშნო, რომ სავალუტო ფონდი მსოფლიო ომის შემდეგ შეიქმნა ფინანსური სტაბილურობის, ვაჭრობის საკითხების მოგვარების და სიღარიბის დონის შემცირების მიზნით მსოფლიო მასშტაბში და ახლა ამ კრიზისში საერთაშორისო სავალუტო ფონდმა უკვე 56 ქვეყანას აღმოუჩინა სწრაფი ფინანსური დახმარება, ხოლო კიდევ 47 განაცხადი არის განსახილველი დამატებით ამავე პერიოდში. რაც შეეხება საქართველოს, რომელმაც უკვე მიიღო დაპირებული პირველი ტრანში სავალუტო ფონდისგან, მასაც მსგავსად მსოფლიოს 200-ზე მეტი ქვეყნისა უწევს არა მხოლოდ ძიმე სტატისტიკის გამოქვეყნება, რომელიც ასახავს რთულ ვითარებას ეკონომიკაში, არამედ გაუმკლავდეს იმ რეალურ პრობლემებს, რომელიც მუდმივად იცვლება, ეს სტატისტიკაც მუდმივად იცვლება და ცხადია ის ჯერჯერობით შორს არის პოზიტიურისგან. საქსტატის სტატისტიკის ეროვნული სამსახურის ინფორმაციით 2020 წელს იანვარ-აპრილის პერიოდში საქართველოსთან განხორციელებული საქონლის ექსპორტი 12%-ით ნაკლებია თითქმის წინა წლის ანალოგიურ მაჩვენებელთან შედარებით. და ეს შეადგენს მილიონ დოლარს, არ მგონია ეს წოდოთ იყოს. კარგი. მთლიან ექსპორტში 71.2% ადგილობრივი ექსპორტია, ანუ ექსპორტი რეექსპორტის გარეშე, ეს მაჩვენებელი წინა წლის ანალოგიურ პერიოდთან შედარებით 3%-ით შემცირებულია და 713 მილიონ დოლარს შეადგენს. ექსპორტის უდიდესი ნაწილი 80%-ზე მეტი გატანილი იქნა საქართველოს სავაჭრო პარტნიორ ტრადიციულ 10 ქვეყანაში. საქართველოს უმსხვილესი საექსპორტო პარტნიორი ქვეყნების ჩამონათვალი ესეთია, ნახეთ დააკვირდით, ჩინეთი, იგი პირველ ადგილზეა, რუსეთი, ბულგარეთი, თურქეთი, უკრაინა, შეერთებული შტატები. მათ მოყვება უკვე მე-7 ადგილზე მყოფი შვეიცარია, რომელიც არის 28.9%-ით წარმოდგენილი და გზდა არის 4.9% და ცხადია სომხეთი, აზერბაიჯანი და ათეულს კრავს ესპანეთი. ესპანეთი, რომელსაც წილი ჩვენს ექსპორტში 2.3% აქვს. როგორ არის ეს ათეული გადანაწილებული? ამას ნახავთ BMG-ზე უფრო დეტალურად, თუმცა წინა წლის ანალოგიურ მონაცემებთან შედარებით ექსპორტის მოცულობების დიდი ზრდა შეინიშნება ყველაზე მეტად ჩინეთში, ამაზე ანამ უკვე ისაუბრა. 260%-იანი ზრდა არის ესპანეთში, 275%-იანი და შვეიცარიაში 48%-ზე მეტი და ექსპორტის მოცულობების შემცირება ფიქსირდება, რაც მოსალოდნელი იყო უკრაინაში, რუსეთსა და თურქეთში დაახლოებით 20-დან 30%-ის ფარგლებში, სხვადასხვა ქვეყნის და მიხედვით. აღსანიშნავია, რომ გასულ წელს საქართველოს უმსხვილესი საექსპორტო პარტნიორი იყო რუსეთი და მასზე
მოდიოდა ჩვენი ექსპორტის დაახლოებით 20%. ეს არ ნიშნავს, რომ ჩვენ 20%-ით ვიყავით დამოკიდებული რუსეთის ფედერაციაზე. და ეს ხდება მაშინ, როდესაც ჩინეთში მთლიანი ექსპორტი მხოლოდ 5% ხორციელდებოდა. თავარ საექსპორტო საქონელს კვლავ სპილენძის მადლები და კონცენტრატები წარმოადგენს და მათი წილი მთლიან საექსპორტო კალათაში არც მეტი და ნაკლები ხედავთ კიდეც 30.2%-ია. დიახ. მეორე ადგილზე არის ფეროშენადნობები 12.9%-ით. ეს ფეროშენადნობები. უბრალოდ გასარკვევია ჯამში ყველაფერი რამდენად არის ექსპორტი და რეექსპორტი და ისიც აღსანიშნავია, რომ 21.8% შემცირდა ფეროშენადნობების ექსპორტის მოცულობა და შემცირების ტენდენციის დაფიქსირებად ყურძნის ნატურალური ღვინოების ექსპორტის მიმართულებითაც ფიქსირდება. აქ მოცულობა წინა წელთან შედარებით მოსალოდნელად 12.9%-ზე არის შემცირებული და ჯამურად შეადგენს 55.4 მილიონ დოლარს. პროგნოზი დამაიმედებოდ გიორგი ნამდვილად არ გამოიყურება, მაგრამ როგორც გუშინ გიორგი კაკაურიძემ საფინანსო საბიუჯეტო კომიტეტის ხტომაზე თქვა, წლის განმავლობაში ექსპორტი ალბათ 15-20%-მდე შემცირდებაო და სხვათა შორის ეს ნამდვილად არ არის კარგი პროგნოზი, თუმცა იმედი უნდა ვიქონიოთ, რომ ეს არის შედარებით თქვა პესიმისტური და ოპტიმისტურ შემთხვევაში გაუმჯობესებაც იქნება, მაგრამ ნახოთ მოდი რას ამბობს ფინანსთა მინისტრის მოადგილე. ექსპორტი პირველ კვარტალში უკვე შემცირდა დაახლოებით 11%-ით, დაახლოებით 15-20%-მდე მოსალოდნელია, რომ წლის განმავლობაში ექსპორტი შემცირდა. ეს ნიშნავს, რომ ეს კომპანიები, რომლებიც ექსპორტზე იყვნენ ორიენტირებული, მათი გაყიდვები შემცირდა, შესაბამისად მათ ჭირდებათ უფრო ნაკლები თანამშრომელი იმისათვის, რომ იგივე მომსახურება გაწიონ, რასაც აქამდე ეწეოდნენ. ამ ინიციატივის მთავარი მიზანი რა არის? ამ ინიციატივის მთავარი მიზანი არის ის, რომ კომპანიებს მივეხმაროთ თუნდაც იმ ლიკვიდურობაში და ფიქსირებული ხარჯები ნაწილობრივ გამოუთავისუფლოთ იმისთვის, რომ მეტი სამუშაო ადგილი შეინარჩუნონ კომპანიებმა, თუნდაც შესაძლებელია შემცირებული ხელფასით. საფინანსო საბიუჯეტო კომიტეტზე გიორგი კაკაურიძის მოხსენების შემდეგ, რომელიც სხვათა შორის მხარდაჭერა პარლამენტისგან მიიღო ამ კომიტეტისგან, კომიტეტის თავმჯდომარემ თქვა, რომ საგადასახადო კოდექსში დაგეგმილი ცვლილებები ძალიან მნიშვნელოვანია. მნიშვნელოვანი შეღავათები ასევე დელეგების ნაწილში, გუშინ ჩვენ კომიტეტში გავიარეთ, ესეც კარგია განსაკუთრებით ლიზინგის ნაწილში, ასევე არის მნიშვნელოვანი თემები R&D-ის ნაწილში, ამას ბიზნესი კარგი ხანია ითხოვს, ესეც უნდა აღვნიშნოთ ჩვენ, ასევე ის რაც თქვენ ახლა გააჟღერეთ ტურიზმთან დაკავშირებული თემები, ახალი ინიციატივები, ესეც განსაკუთრებით აღსანიშნავია და ხაზგასასმელი, ამიტომ სასახელო უნდა ვთქვათ, რომ ეს სახელმწიფო ბიზნესის მხარეს არის და კიდევ ერთხელ არის ხარდასაჭერი ის ინიციატივები, რომელიც ამ მიმართულებით საგადასახადო კოდექსში შევა. ფინანსთა მინისტრის მოადგილის გიორგი კაკაურიძის განცხადებით, ხელფასების საშემოსავლო გადასახადისა გათავისუფლების ხარჯი დაახლოებით იქნება 250-დან 300 მილიონ ლარამდე. ტურიზმის კუთხით ბიზნესის ქონების გადასახადისაგან გათავისუფლების ხარჯი კი დაახლოებით 40 მილიონ ლარს შეადგენს. კანონპროექტის თანახმად 2020 წლის 1 მაისიდან 6 თვის განმავლობაში დამქირავებელი უფლებამოსილია შეიმციროს დაქირავებულისათვის 750 ლარამდე გაცემული ხელფასიდან დაკავებული და გადასახდელი საშემოსავლო გადასახადი. თუ დაქირავებულის მიერ ამავე დამქირავებლისაგან კალენდარული თვის განმავლობაში მიღებული ხელფასი თავის მხრივ 1500 ლარს არ აღემატება. ეს შეღავათი არ ვრცელდება საბიუჯეტო ორგანიზაციებზე, მაგალითად ეროვნულ ბანკზე, მარეგულირებელ ორგანოზე, სახელმწიფო საწარმოზე. ამავე კანონპროექტის თანახმად, რომელიც მხოლოდ კომიტეტში იყო ჯერჯერობით წარდგენილი და კომიტეტის მხარდაჭერა დაიმსახურა, როგორც გითხარით, 2020 წლის 1 მარტიდან 6 თვის განმავლობაში ქონების და იჯარის მომსახურება დღეგეთი დაიბეგრება შესაბამისი მომსახურების საკომპენსაციო თანხის ნაწილის ფაქტობრივად გადახდის საანგარიშო პერიოდში. ასევე ფინანსთა მინისტრის მოადგილის განმარტებით არსებობს კიდევ ინიციატივა, რომ სწორედ ტურიზმთან დაკავშირებული ბიზნესი გათავისუფლდეს ქონების გადასახადისაგან და ესეც კანონპროექტში უნდა აისახოს.